გამარჯობა მეგობრებო, მოდით ვნახოთ თუ რას შევჭამდი სადილზე და წავიდა. პიცა, მიყვარს ძალიან, მესამეზე კი ბატონო, ribs, ანუ ისე რა მეხუთეზე chicken quesadilla, რაღაცა გემრიელი ჩანს, თუმცა არ გამისინჯავს მეოთხეზე. შემდეგ ტაკოსიც არ გამისინჯავს, მაგრამ ამბობენ რომ ძალიან გემრიელიაო მეექვსეზე. ჩიზბურგერი, აუ ეს ბურგერები არ მიყვარს და რა გავაკეთო მეათეზე. სელმონ, რომიღაცა თევზია, ხო? თევზი მიყვარს ძალიან, მეორეზე ძალიან მიყვარს თევზი, აი სიგიჟემდე ნებისმიერი ხორცს მირჩევნია. სტეიკი, ისე რა რო ვთქვათ, რომ ვგიჟდები სტეიკებზე, ნამდვილად არა, ასე რომ მეშვიდეზე. შემდეგ spaghetti and meatballs. სპაგეტი მიყვარს, მაგრამ გუფთის მაგვარი რაღაცა რგოლები, no, არ ვიცი რომელზე, მერვეზე. ლაზანია არ გამისინჯავს, არც ვიცი როგორი იქნება, თუმცა ლამაზად გამოიყურება. მეცხრეზე და პირველზე იქნება fried chicken. კი ბატონო, იყოს ეს შემწვარი ბევრ ზეთში ქათამი, კი, იყოს. ბევრი ლაიქები და კომენტარები, 500 ლაიქის მერე რა იქნება მეორე ნაწილი, რა თქმა უნდა, დროებით.